იქნება ქუჩებში ქვეითა გადასასვლელებზე და ვინ უნდა დათმოს გზა მანქანამ თუ ქვეითად მოსიარულე ნახე ჩვენი სპეციალური ექსპერიმენტი გუჯანი მოძრაობის სავალ ნაწილებზე სადაც ფეხით მოსიარულეთ თუ არის მონიშნული და მითუმეტეს არის რეგულირებადი აუცილებლად უპირატესობა ენიჭება ფეხით მოსიარულეს მძღოლი ყოველთვის ვალდებულია დაუთმოს თუ შესამჩნევია რომ მოქალაქე უკვე აპირებს გადასვლას შეიძლება წაშლილია ცოტათი მაინც ჩანდა მძღოლი მაღლა იყურება და ვერ ხედავს ამას მაგრამ აუცილებელია ვალდებულია რომ მზის მარჯვენა მხარეს აკვირდებოდეს რა ნიშანი დგას იქ მძღოლი არ უთოს ეს ნიანისებს იმ კულტურაზე რომ მძღოლი ან არის ის ან შეგნებულად არღვევს და ეს დამღვევ ეს უკვე დამღვევა და იქ იმ დროს თუ საპატრულო თანამშრომელი შეიძლება აუცილებლად დააჯანდეს მოდენობას ვერ გეტყვი ეს უკვე საგზაო მოძრაობის წესების დამღვევაა შეგნებულად გამოა თუ შეუგნებლად ხო ის აუცილებლად დამღვევაში არის